კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორად წარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ოთხ შაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ყოველ ოთხ შაბათს ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად. Dilam shtobis ghia etershi dagibrundit gadatsemis jamteli dila am sezonis pirveli gadatsema da rogorc qoltvis 22 sezons vagzalebt klinika mziuri metan ertat kvalifitsirebuli ekimebi mokle zalyan zaintereso temebi da rekomendatsiebits davamateb saqiro rekomendatsiebits gansakutrebit mshoblebistvis mokle siakhleebit gibrundebit da dghevandel eters rat shekheba განსაკუთრებული სტუმარი მყავს, ანუ ჩემთვის რაღაც ჩემი სენტიმენტებიც მინდა რომ გაგიზიაროთ. ქალბატონი ინგა მამუჩიშვილი, რომელთანაც თამეგობრობ და პროფესიონალი ქალბატონი, ექიმი, თავის საქმის პედიატრი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი და რაც შეეხება თემას, აი მართლაც სეზონ შესაფერისი თემატურია, დღევანდელი გადაცემა ვიტამინებზე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გვეკითხებიან ხო, როდის მივიღოთ ვიტამინები, რა მნიშვნელობა აქვს ვიტამინს ორგანიზმისთვის, რა დოზით მივიღოთ და განსაკუთრებით D ვიტამინზეც გავაკეთებთ აქცენტს და შემოდგომა და ბუნებრივი ვიტამინების მიღების დროც მოვიდა. აქვე შეგახსენებთ, ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-88, 2-92-11-99, გვისმინეთ, დაგვირეკეთ, გვიყურეთ რადიომედის Facebook გვერდზე, პორტალებზე, იმედიჯი, MyVideo-ჯი, MagTV ტელევიზიით 53 არხზე. ქალბატონო ინგა, კიდევ მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ და მართლაც კიდევ ერთხელ ვიტყვი განსაკუთრებით მიხარია რომ ახალი სეზონი კონტენტად გავხსენით. აღარ დავკარგოთ ძვირფასი დრო და დავიწყოთ რამდენად მნიშვნელოვანია შემოდგომაზე ვიტამინების მიღება. კი ბატონო, საერთოდ ბავშვის ჯანმრთელობის მდგომარეობის საფუძველს წარმოადგენს ჯანსაღი ბალანსირებული კვება მოგეხსენებათ. როდესაც ბავშვი ღებულობს სილებს, ხიმებს, ნახშირწყლებს, ენერგეტიკას და რაც ყველაზე მთავარია მიკრო და მაკრონუტრიენტებს, ვიტამინებს საკვები პროდუქტებიდან. მაგრამ ძალიან ხშირად ეს ან ვერ ხერხდება, ან არ ხერხდება. არის პერიოდები, როდესაც ბავშვები უკვე განიცდიან ვიტამინების დეფიციტს, ეს განსაკუთრებით შემოდგომაზე ამთრის პერიოდს ეხება, ვირუსული ინფექციების გააქტიურების პერიოდს ეხება და არსებობს გარკვეული რისკი ჯგუფები ბავშვებში, რომლებმაც ვიტამინების უნდა მიიღონ აუცილებლად, მაგრამ ვიტამინები ისევ როგორც ჰიპოვიტამინოზი, ანუ ვიტამინების ნაკლებობა, ჰიპერვიტამინოზი საკმაოდ სერიოზული მომენტია. აქ შეგვიძლია ისეთივე მავნეობა მივიღოთ, როგორც დაუშვათ ჰიპოვიტამინოზის დროს, და აქედან გამომდინარე ვიტამინები აუცილებლად შერჩეული უნდა იყოს და დანიშნული უნდა იყოს ჩვენებების მიხედვით ექიმის მიერ. რომელი რისკ ჯგუფებია ახლა ეს? ეს არის ხშირად და ხანგრძლივად მოავადე ბავშვები. უფრო ხანგრძლივად მოავადე ბავშვები, რომლებსაც ვირუსული ინფექციები ურთულდებათ ბაქტერიული ინფექციებით, საჭიროებენ ანტიბიოტიკო თერაპიას ყველა კონკრეტულ შემთხვევაში და ასე შემდეგ. გარდა ამისა, არსებობენ სომატური ჯგუფები, მაგალითად კუჭნაწლავის ტრაქტი დაავადებული ბავშვები, რომლებსაც მალაბსორბციის სინდრომი აქვთ, ანუ შეწოვის უნარია დაქვეითებული ნაწლავში და ვერ ღებულობენ საკვებიდან ვიტამინებს საყარისი რაოდენობით. ასევე შესაძლოა იყოს სხვადასხვა მაგალითად მენტალური დაავადებებით შეპყრობილი ბავშვები, სხვადასხვა ჯგუფები, მაგალითად აქსელერატი ბავშვები, სპორტსმენი ბავშვები და ქრონიკული დაავადებებით მოავადე ბავშვები, ანემიები და ასე შემდეგ. ნუ არსებობს ეს რისკი ჯგუფები და ყველა კონკრეტულ შემთხვევაში ექიმმა ეს იცის და კლინიკური სურათის მიხედვით ის საჭირო ჩათვლის ვიტამინების დანიშნვას ან არ დანიშნვას. ნუ ორი ტიპის ვიტამინი არსებობს მოგეხსენებათ, ეს არის ხემში ხსნადი ვიტამინები და წყალში ხსნადი ვიტამინები. ბავშვები ვიტამინებს ხილი და ბოსტნეულის სახით ღებულობენ უფრო ძირითადად. მიკროელემენტები, საჭირო მიკროელემენტები, როგორიც არის მაგალითად კალციუმი, ფოსფორი, მიიღება რძის პროდუქტების მეშვეობით და ვიტამინების ჩართვა როგორც წესი ხდება უფრო იმ პერიოდში, როდესაც ვირუსების გააქტიવება ხდება. ეხლა დაიწყო უკვე სკოლები, ბაღები, დახურულ სივრცეში არიან ჩვენი ბავშვები. რა თქმა უნდა, სეზონური ვირუსების გაგვიაქტიურდებიან და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ექიმთან შეთანხმებით და არ დამოუკიდებლად, როდესაც მშობლები შედიან და თვითონ არჩევენ რაღაც გარკვეულ ვიტამინებს, ეს არ შეიძლება. და ზუსტად ეს მაინტერესებდა, იმიტომ რომ არის ხოლმე თავად არჩევენ, ან არის ვიღაცის რჩევით აძლევენ ბავშვებს, კატეგორიულად აკრძალულია, მოდით ასე
categoriat auțilebat ekima unda danishnos vitamin da dozirebats tkom amas dit mishnelova ak dozirebats hiperdozirebam vitaminebisam sheleba organizmshe gamoiqves brakh reaktsia ano vitaminebi daejakhnen ertvanets asve vtkat banalurat vtkot da sheleba bevri gartuleba gamoiqvios kho ekima unda shearchios romeli vitamini chirdeba bavs ram dgomareoba hemogramashi sesklisuratshi da ase shemdeg da mkholod da mkholod ekimis gadaqvatqlebit aravitar shemtkhovashi rchevit asave ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება თვითონ ვიტამინს. წარმოებულ ქვეყანას დიდი მნიშვნელობა ენიჭება იმას, რამდენად სუფთა ვიტამინი, არ შეიცავს საღებავს, არ შეიცავს სხვა სხვა დანამატებს, შაქარს და ასე შემდეგ, კონსერვატებს. Აქედან გამოდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ ზრუნავთ ჩვენი ბავშვების ჯანმრთელობაზე და როდესაც ვიტამინს ვირჩევთ, აუცილებლად ვირჩევთ მაღალი ხარისხის ვიტამინს. ქალბატონო, ინგა, მაინტერესებს იმ შემთხვევაში, თუ ბავშვი დიდი რაოდენობით იღებს ხილს და ბოსტნეულს, აუცილებლობას წარმოადგენს თუ არა ვიტამინის მიღება? არ წარმოადგენს აუცილებლობას, თუ ბავშვი კარგად იკვებება და თუ არ არის ბავშვი უჭმელი ბავშვი, ან ეგრეთ წოდებული ერთგვაროვანი საკვების მიმღები ბავშვი. ა ვიცით ბავშვები, რომლებიც არიან მხოლოდ დავშოთ მაკარონზე და შემწვარ კარტოფილზე, ხო? ცომეული უყვარს. ფასტფუდზე და ასე შემდეგ. თუ ბავშვი იკვებება ბალანსირებულად, სწორად ღებულობს ხილს და ბოსტნეულს, ღებულობს ხორცს კვებაში და უშუალოდ ამის მიშვებით ღებულობს როგორც ბეჯგუფის ვიტამინს, ასევე რკინას, ასევე ომეგა 3-ს თევზს ღებულობს, მაგრამ ძალიან ხშირად ჩვენი ბავშვები ასეს სრულფასოვანი კვებას ვერ ახერხებენ. იმიტომ კი არა, მშობლები აკლებენ. არა, არ უნდა თუ ბრალოდ. მშობლები როგორ მოაკლებს? არ უნდა თუ ბრალოდ და უარსაცხადებენ ასეთ კვებაზე. განსაკუთრებით ეკრანდამოკიდებული ბავშვები, რომლებიც გაზარმაცებულები არიან კვების მიმართ. ანუ დროის დაკარგვა არ უნდათ. და აქედან გამომდინარე არ ჭამენ ხშირ შემთხვევაში. ან თუ ჭამენ, ჭამენ ეკრანთან და ჭამენ ისევ ფასტფუდს. კი ბატონო, ნამდვილად. აქედან გამომდინარე ხო გეუბნები თითოეულ კონკრეტულ შემთხვევას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და დეტალს. ამიტომ ეს ყველაფერი გავლილი უნდა იყოს საკუთარ ექიმთან. კი ბატონო, და რა შეიძლება D ვიტამინს, ხო? Ну, როგორც მსმენია და ამბობენ, რომ ძალიან ბევრს გვაქვს D ვიტამინის ნაკლებობა, შეიძლება არც ვიცით, იქიდან გამომდინარე, ну, ბავშვები, ზრდასრულები, რომ დახურულ შენობებში ვატარებთ დიდ დროს, მით უმეტეს უკვე, როდესაც არის სკოლა, ბაღი, თუმცა არის იქ ეზო და დავშვათ სხვა რეკრეაციული ზონებიც არის, მაგრამ ბავშვები მაინც, აი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ხო, კომპიუტერთან ატარებენ დროს და ალბათ აქედან გამომდინარე D ვიტამინი გვაკლია ყველას, ხო? თუმცა ესეც მაინტერესებს თვითნებურად პროფილაქტიკისთვის რამდენად მიზანშეწონილი, რომ აი ხა ავიღო და D ვიტამინის მიღება დავიწყობენ და დავუშვათ ჩემმა შვილებმაც. თუ არა, აქაც აუცილებელია ექიმთან ვიზიტი, რათა განისაზღვროს საჭიროა თუ არა ეს. დიახ, აუცილებელია ექიმთან კომუნიკაცია, რა თქმა უნდა. მოგეხსენებათ, D ვიტამინი ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ვიტამინი, ხემში ხსნა D ვიტამინია, D ვიტამინი დღეს უკვე D ვიტამინის D ჰორმონსაც კი უწოდებენ, იმდენად დიდია მისი როლი ორგანიზმის მეტაბოლიზმში. ანუ ის უჯრედის მეტაბოლიზმის დონეზე ერთვება ყველა ორგანოსა და სისტემის მუშაობაში. რა თქმა უნდა, ბავშვისთვის უპირველეს ყოვლისა აუცილებელია ძვლოვანი სისტემისთვის, ჯანსაღი კბილებისთვის, ჯანსაღი თმისთვის, კალციუმის და ფოსფორის ცვლის ერთ-ერთი ძირითადი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის D ვიტამინი, ანუ D ვიტამინი არის ტრანსპორტი კალციუმის და ფოსფორის, რომელსაც ის გადაიტანს ძვლებში, ასე ბანალურად რომ ვთქვა. D ვიტამინი ეპიდერმისის რეაქციის შედეგად გამომუშავდება მზისხივის მეშვეობით ორგანიზმში და შემდგომში ძალიან რთულ გზას გადის მანამ, სანამ აქტიურ ფორმად ჩამოყალიბდება. მოგეხსენებათ, რომ მზისხივის მეშვეობით კი ვამბობთ ამას, მაგრამ რამდენად მზის მზეზე ექსპოზიცია ბავშვებისთვის და მოზრდილებისთვისაც არ არის, რა თქმა უნდა, სასურველი, იმიტომ რომ მზე თავის მხრივ გავლენას ახდენს და ცუდ გავლენას ახდენს კანზე და კანის ონკოლოგიური დაავადებების გამომწვევი შემთხვევაში და ჩვენ ასეთ შემთხვევაში ვიცავთ ხოლმე ბავშვებს და დამცავ კრემებს უსვავთ ხოლმე. დამცავი კრემები, რა თქმა უნდა, აფერხებს D ვიტამინის გამომშავებას და აქედან გამომდინარე, ხშირ შემთხვევაში ან შემოდგომა ზამთრის პერიოდში გვაქვს ხოლმე D ვიტამინის ნაკლებობა. D ვიტამინი გარდა იმისა, რომ კალციუმის და ფოსფორის სვლას უწყობს ხელს, D ვიტამინი ძალიან კარგია ჩვენი ბავშვების იმუნური რგოლების მოდულაციისთვის, ის ვირუსების და ბაქტერიების გარკვეულწილად ელიმინაციაში წყებულობს მონაწილეობას და გარდა ამისა, უჯრედული და ჰუმორული იმუნიტეტის ჩამოყალიბებას უწყობს ხელს. ის აუცილებელია ბავშვის მენტალური განვითარებისათვის.
de așa șemtec. Rătcva unde de vitamini, în de nădu niște aluani vitamini arom, care tii britaneti se jamtalubis da jamt, sam dicio practic este jamtalubis arom nul institut esmier, americis pediatra ta academie esmier recomandire bulea uca otxlam de vitamini smireva. Bașe birom le bis bune briuk abazem cu pebian met nacleba de discan rătcva unde de vitamini rebulobe. Helon ver rebulobe nase vtcva ce se zgua deficiti condet. Helon urc abazem cu pebian bașe bistuis narevepsi, formulepsi, aris damat ebuli de vitamini, magram. Ola concretul șemtuvași, nuli dan, trebuie să răbite asia, urțlam de asia, ca spaușe, unda rebulob des prevențiul dozas. Ai ramu din mehnistim conda aset șemtuvași, ramu din me pacienti ico, dat omlas de dat feiptane, tat ce poate bi sraudon. Aris pixirebuli doza, ot hasiroa si se atașe ori sa irteuli. Ritmul ritmului de vitamini, amitom, este echimarat, când e chimis recomandat să-i tundam ochtos dozi și ceva, od hasir, va se aita și ori sfert teuli, e sari prevențiuli, profilacticuli dozi. Anu, e teori cveti. Uzmuze, tu ne bismie dros dire. Vine aici, de vitamini, are strim și xna de vitamini, se surulia ismi vigot, sa coptan erta, trispirul na hevarșe, dar și derbit msuha sa coptan erta, ai sadilu bisperiu. Anu, da, da, vați, tot msuha sa ai profilactikis miznit, taușot, erti ori cveti, ho, șeftan cutit. Ramden khans gzeldeba, teli shemodgoma zamtris periodi. Shemodgoma zamtris periodi, sasuruelia miuțet baus, manem sanam baushi aktivurat daițqebs uko siarulis garet, mas ekneba mzeze ekspozitsiis sašoleba, vineidan 16, 17, 20 წუთი uko saqmarisia imisatvis, ro dghegamiuri doza vitamini D-si gamomushavdes. Vitamini D sakopshits aris, ai magalitad tevshia, zghvis produktebshia, kvartskhis glushia, omega 3, ho. Magram imdena didi raodenoba saqero am saqvebisa rom miigos baushma dghegamiuri motkonlebis da saqmaqopileblat da qovelgve khatebs ar miirtmes baushis ogi baushis ar miirtmes da artis omega 3-s ramdena saqeroa is ujeri tskhimovani mshavebi romsas verafridan verghebulobt tevzis garda da iro ikharsheba tevze ai kha ukve produktebs gadaveteba omega 3 ari kargeba ari kargeba omega 3 es aris ujeri tskhimovani mshavebi da es autsilebelia chveni baushebis mentaluri განვითარებისათვის სწორედ აი ეს ამ პერიოდში უკვე და სწავლის დამახსოვრების პროცესები, კოგნიტიური უნარების ჩამოსაყალიბებლად და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, ის არ არის იმ კურნალი ასე ვთქვათ, დაავადებების, მაგრამ დამხმარე არის, დანამატი. Კი ბატონო, და რა შეეხება თვითონ კვებას, არ შემიძლია რომ არ კითხოთ, ნუ გასაგებია რომ ვიტამინები და აბსოლუტური დ-ვიტამინის მიღება მართლაც აუცილებლობას წარმოადგენს და არა მარტო ამ ბავშვებისთვის, არა მარტო დასრულებისთვის, თუმცა კვება არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ხშირად აი მშობლები ამბობენ რომ კი ბატონო ვიტამინებს ვაძლევ, ანუ იქ სპორტული ცხოვრებით ცხოვრობს, სპორტული აქტივობები არის, მაგრამ მაინც რაღაცა დავშოთ ბავშ პრობლემები აქვს და რაღაცნაირად არ აქცევენ ყურადღებას კვებას. ბავშვი იკვებება ამბობენ და მე რო ვეკითხები თუ ფასტ ფუდი, ანუ დღის მანძილზე კი ბატონო იქ შედის, იქ იკვებება, აქ იკვებება და ასე შემდეგ, ხო? Ai როგორ უნდა დავარეგულიროთ? Რთული მესმის, მით უმეტეს როდესაც ბავშვი არის უკვე მოზარდობის ასაკში, მას ვერ აქვს პრობლემა, ხო? ყველას გვიჭირს თან დავშვი, მშობლების სახლში არ ვართ, იქ არ შეიძლება სადილი გამოტოვოს, წვნიანი გამოტოვოს, მაინც აი რა არის ის აუცილებელი პროდუქტი, რომელიც ბავშვმა მოზარდმა უნდა მიიღოს იმისთვის, რომ თუნდაც კუჭნაწლავის ტრაქტში პრობლემები არ იყოს და ანუ ჯანსაღად კარგად იგრძნოს თავი. Ეხ ძალიან ხშირად მშობლები მოგმართავენ თხოვნით, რომ გაუძლიერეთ მადა ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ მადა არ აქვს, მაგრამ აღმოჩნდება რომ ბავშვი ერთგვაროვანი და ერთფეროვანი საკვებით იკვებება. აი იკვებება მხოლოდ ფასფუდით, რო გიგვემძანეთ და რაღაცა შემწვარი კარტოფილი, მაკარონი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ მადის გაძლიერება რას ნიშნავს? თუნდაც ვიტამინების მიღება, რა თქმა უნდა, ვიტამინების მიცემით ჩვენ ვაკმაყოფილებთ ვიტამინებზე მოთხოვნილებას, მაგრამ თუ მადა გაუძლიერდა, ბავშვს მადა სწორედ იმ მიმართულებით გაუძლიერდება, რა საკვებით უყარს და ისევ მისჭამს და იწყებს, ხო? ამიტომ კვებას გაორმაგებული და გასამაგებული.
ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ ბავშვის კვებაში იყოს აუცილებლად ცილები, აუცილებლად მიიღოს ბავშვმა კვირაში 3-4ჯერ მაინც ხორცი, აუცილებლად მიიღოს თევზი, რძის პროდუქტი იყოს მენიუში დღის განმავლობაში, ხილი, ბოსტნეული, უჯრედისი, როგორიღაც სახით, ანუ შეიძლება ეს იყოს ცოცხალი სახით, შეიძლება იყოს მოთუშული, შეიძლება რომელიმე ბოსტნეული იყოს, არიან ბავშვების კატეგორია, რომლებსაც უჭუკავიათ ხელში ბოსტნეული და ცოცხლად მირთა. და ძალიან კარგია, მე მგონი, ხო? აუცილებელი არ არის დავუშვათ სუპი, აი მშობლები რომ ამბობენ, რომ სუპს არ ჭამოს, შესაძლოა სუპი არ ჭამოს, თუმცა სუპშიც ბოსტნეულია, მაგრამ ეს ბოსტნეული თავის ღირებულოვანებას ხარშვის დროს კარგავს. აი უფრო მოთუშულ მდგომარეობაში ორთქლზე მომზადებული ან ცოცხლად მისაღები. და თუ ცოცხლად მიიღებს, ბავშვი უკეთესი, სტაფლო უყარტხობ ბავშვებს. სტაფლო უყარტ ძალიან. და სხვათა შორის აი შესაძლოა ბავშვს ეს ბოსტნეული მოუთავსოთ, ლამაზად დაუჭრათ, გავაფორმოთ რაღაცა სახემიცეთ. როგორღაც დღის განმავლობაში შევეცადოთ, რომ ცირემცირე ულუფებით, მაგრამ მაინც მიიღონ ბავშვებმა ეს საჭირო პროდუქტი. კატოტენინგა, ხშირად გვეკითხებიან მშობლები ხილზე, ანუ როდის არის რეკომენდირებული დღის რომელ მონაკვეთში ხილის მიცემა? საღამოს უყართ ხოლმე ბავშვებს ხილის მიცემა? საღამოს შეიძლება გააქტიურდეს, რა თქმა უნდა, პერისტალტიკა და აქედან გამომდინარე დისკომფორტი კონდეს. სასურველია უფრო დღის პირველ ნახევარში და სასურველია ხილის მიღება კვებათა შორის, ჭამიდან ჭამამდე შუალეში. ანუ ცალკე კვებათ არ ითვლება ხილი? ცალკე კვებათ ხილი არ ითვლება, ხილი არის ხემსი, წახემსება და კვებიდან კვებამდე შუალეში სასურველია მიიღოს. ასევე წყალი. წყალიც არ არის სასურველი, რომ კვების წინ მიიღოს, ან კვების შემდეგ მიიღოს უცებ. კვებიდან კვებამდე შუალედებში უნდა შევთავაზოთ აუცილებლად წყალი. კი ბატონო, და რამდენი საათით ადრე უნდა დაასრულოს ბავშვმა კვება დაძინებამდე? Ну, сасурველია, რომ ბავშვმა დაძინებამდე, სხვაც 2 საათით ადრე მაინც დაასრულოს. არ გამოდის ხომ? დღეს ჩვენი ბავშვები ღამის ცხოვრებით ცხოვრობენ, ეს გამოიწვია ტექნოგენურმა ცივილიზაციამ. და აქედან გამომდინარე, მათის გააქტიურებაც უმეტესობას განსაკუთრებით მოზარდებისას ღამება ხამე. ჩვენ ბავშვებს ყვებავთ ისე, როგორც ჩვენ გვინდა დაახლოებით წინახევის ასაკამდე. იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია მართოთ მათი კვება. ამიტომ სწორედ ამ პერიოდში უნდა შევუქმნა საფუძველი ბავშვებს იმისა, რომ იკვებონ ნორმალურად, რა თქმა უნდა, ბუნებრივი კვება, შემდეგ უკვე დანამატები და მშობლები აღფრთოვანებულები არიან, რომ ბავშვები კარგად იკვებებიან. აი წელიწადნახევრის შემდეგ იწყება უკვე რაღაც პრობლემები პატარა კვებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ისინი მიიწევენ ზოგადი მაგიდისკენ და თავისთავად ხადია ეს ზოგადი მაგიდა მათთვის უკვე ნორმაა წელიწადნახევრის ასაკში, მაგრამ უკვე წყვეტენ იმ პროდუქტების, იმ სასურველი პროდუქტების მიღებას, რომელსაც შევთავაზეთ. კალატენინგა, და ჩვენ საუბრის დასასრულს მაინც მინდა კითხოთ, მეტი მომართვიანობა რა მიმართულებით არის? მაინც უფრო სეზონური ვირუსები? ჯერჯერობით სეზონური ვირუსები მწვადასე გააქტიურებული არ არის, უფრო ისეთი პრევენციული მომართვებია ძალიან ბევრი, ბევრი ყოს ახალშობილები და ძალიან სასიამოვნოა, სასიამოვნო პერიოდია მუშაობისთვის, იმიტომ რომ ჯერჯერობით ნაკლებია, თუმცა არის ვირუსები უკვე, რამოდენიმე ტიპის ვირუსია გააქტიურებული. მათ შორის გააქტიურებულია ნაწლაური ვირუსული ინფექციებიც, ну, სეზონიდან გამომდინარე, მაგრამ აქტივაცია ვირუსების ალბათ როგორც ყოველთვის დაიწყება. კი ბატონო, და ჯანსაღი ცხოვრების წესი, პრევენცია არის საუკეთესო, სწორი კვება, ხო? სწორი კვება, სწორი კვება და თავის არიდება ადამიანთა თავშეყრის ადგილებიდან ვირუსების პერიოდში და გარდა ამისა შევეცადოთ, რომ ავადმყოფი ბავშვის მასში, როდესაც აქტიური ფაზაა ვირუსის, იზოლაცია მოახდინოთ და ნუ მივიყვანთ ბავშვზე დაწესებული. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის, საჭირო რეკომენდაციებისთვის, წარმატებებს გისურვებ, ჯანმრთელობას უპირველეს ყოვლისა. ჯანმრთელობას უსურვებ ყოველს. ჩემი სტუმარი იყო ინგა მამუჩიშვილი, პედიატრი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი. ეს იყო გადაცემა ჯამთელი დილა და ჩვენ ვისაუბრეთ ძირითადად ვიტამინებზე, ვიტამინების მნიშვნელობა ორგანიზმისთვის და D-ვიტამინზე გავაკეთეთ აქცენტი და კიდევ ერთხელ ვინც აეხლა შემოგვიერთა, მათ საყურადღებოთ. D-ვიტამინის მიღება შემოდგომა ზამთრის პერიოდში აუცილებელია, მაგრამ მაინც ყველაფერი ექიმთან, სპეციალისტთან შეთანხმებით. მადლობა დროებით რადიო მედის დილის არხი აქცევებს მაუწყებლობას, მე მალე დაგიბრუნდები.